ბრიტანულმა ჟურნალმა GQ-მ ბალენსიაგას მოდის სახლის ხელმძღვანელის და ვეტერმენტის დამფუძნებლის დემნა გვასალიას მოდისა და სტილის სამყაროში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანების სიაში შეყვანის გადაწყვეტილების პატივი არგო. 50 ადამიანისგან შემდგარ სიაში, რომელშიც ნაომი კემპელი, სერნა უილიამსი, ბერნარ არნო და რიანა შედიან, დემნა გვასალია მეხუთე ადგილზეა. GQ გვასალია შესახებ წერს, რომ დღეს სწორედ მისი კოლექციები აწესებენ თუ რა არის მაგარი. გვასალია შემოქმედება შეფასებულია როგორც რთული ინტელექტუალური და კომპლექსურად გამბედავი. GQ მას უშიშრად ორიგინალურს უწოდებს მოდისა და სტილის სამყაროს 50 ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანის სიაში. ეს გამოცემა ყოველწლიურად აქვეყნებს და რთული არ დაეთანხმო, რომ ამ სიაში ყოფნას იმსახურებდა დემნა გვასალია, რომელმაც სრულიად შეცვალა მოდის სამყარო, მასზე წარმოდგენები და დამოკიდებულება სიახლეების მიმართ, რომელიც რამდენიმე $100 მსოფლიოში პოპულარული ადამიანებისათვის ხშირად ხელმიუწვდომელიც კი ხდება ხოლმე, იმდენად მოთხოვნადია. დილა მშვიდობისა, პარასკევი დღეა და უქმეების წინ უთენია დღის დაწყება შესაბამისად გადავწყვეტეთ. კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი გვექნება და არ გამოტოვებთ წარმატებულ სიახლეებზე ასევე თქვენთვის ამბების გაზიარებას. თან კიდევ ერთი ამბის გამოტოვება არ გამოდიოდა ამერიკულმა ონლაინ გამოცემამ საქართველოს ევროპის საუკეთესო სამზარეულოს მქონე ქვეყნებს შორის დაასახელა. აქ არ დაუწერიათ რო გვასალია სამშობლოა, სამაგიეროდ სხვა საინტერესო ამბები გაუზიარეს მკითხველებს. Thrillist.com-ის რეიტინგში, რომლის შედგენისთვისაც ევროპის კონტინენტის 48 ქვეყნის სამზარეულოები შეისწავლეს და ლიდერობა იტალიამ არავის დაუთმო, საქართველოს მეოთხე ადგილს იკავებს. ხუთეულში ასევე არიან იტალიის შემდეგ მეორე ადგილზე საფრანგეთი, ესპანეთი, შემდეგ საქართველოს და მეხუთეზე გერმანია. მკვეთრი, მაგრამ დაბალანსებული გემო ასეთი შეფასება დაიმსახურა ქართულმა კულინარიამ და მეგობრზე წაიკითხავთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს მიღებული ხაჭაპური ქართული სამზარეულოს კულმინაცია. თუ გამორჩეული კერძების სრული ჩამონათვალი გაინტერესებთ, ამისთვის მიაკითხეთ BMG-ს, დილიდან მათის გაშლეგებას მოგარიდებთ უბრალოდ. რაც შეეხება მათ, ვინც ონლაინ გამოცემის მიერ დასახელებული კერძების დაგემოვნებას მოინდომებს და საქართველოში გვესტუმრება ტრადიციული სტუმარ მასპინძლობის კლასი დავახოდროთ და გუშინ განახლებული სტატისტიკა მივიღეთ. ახალი სერიებისათვის კიდევ უკეთეს შედეგებს ველოდებით. უკვე მიღებული მონაგარით კი, ასეთი ამბები გვაქვს. წინასწარი მონაცემებით 2018 წელს საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალი $3 მილიარდ 203 მილიონი იყო. ზრდა 18.4%-ია, ვიდრე 2017-ში ჰქონდა. რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე თანხებში გამოსახული არის 498 მილიონით მეტი. 2018 წლის პირველი მესამე კვარტალის მდგომარეობით საქართველოში უცხოური ტურიზმიდან შემოსავალი იყო $2.571 მილიონი, ზრდა 20.9%, რაც 427 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. პირველი მესამე კვარტალის მონაცემებით ტურიზმის წილი მთლიანში და პროდუქტში იყო 7.6%. აქაც ზრდა გვაქვს 9%-იანი. 2017 წელს საქართველოს უცხოური ტურიზმიდან $2 მილიარდ 700 მილიონი შემოსავალი მიიღო, რაც 28.1%-ით მეტი იყო და თანხაში თუ გავზომავთ ამასაც, გამოვა რომ 594 მილიონით მეტი მიგვიღია ამავე პერიოდთან შედარებით. 2017-ის ჯამური მონაცემებით წილმა მთლიანში და პროდუქტში მაშინ შეადგინა შედარებით ნაკლები, ვიდრე დასახელებული იყო წეღან 2018-ის მონაცემები და უფრო ზუსტად ეს არის 6.8%. ზრდა კი 2017-ში 11.9% ფიქსირდებოდა. საიდან ვიღებთ ასეთ შედეგებს? რა თქმა უნდა, იმ ტურისტებისა და ვიზიტორების დამსახურებით, რომლებიც საქართველოთი ინტერესდებიან. 2018-ში ასეთი 8 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური იყო. იმედია 2019-ში კიდევ ახალ რეკორდებს მოვხსნით. მხოლოდ იმედიანობა ამას რა თქმა უნდა არ უშველის, ეს ისედაც გეცოდინებათ, მაგრამ ამ თემაზე ახლა არ ვისაუბრებ, სხვა დროს გადავდოთ. 2019 შეჯამებამდე წინ მით უმეტეს კიდევ 11 თვე გვაქვს და მხოლოდ პირველი თვის მონაცემები გვაქვს ამ დროისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2019-ში იანვარში საქართველოში ტურისტების ვიზიტების რაოდენობა თითქმის 6%-იანი დაზუსტებით კი 5.9%-იანი ზრდით დაფიქსირდა. მატება იყო 17,061 და ჯამში იანვარში სულ საქართველოში შემოვიდა 305,929 ვიზიტორი. საერთო სტატისტიკურ ჯამთან ერთად მნიშვნელოვანია ისიც, რომ იანვარში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა მნიშვნელოვნად არის ევროკავშირის ქვეყნებიდან გაზრდილი. მაგალითად, პოლონეთში ზრდა
ზრდა არის 130.9%, უпростоოდ პოლონეთიდან ზრდა. ჩეხეთის შემთხვევაში ზრდა 96%-ია, ესპანეთის შემთხვევაში 65.1%, ლატვია 63.9%, გერმანია 46.6%-ით და ლიეტუვას მოქალაქეები 40.8%-ით მეტი შემოვიდნენ, ვიდრე ეს იყო წინა შემთხვევებში. პროცენტული ზრდის ნაწილში შთამბეჭდავ ციფრებს არც ეს გრაფიკა გვაკლებდა ნამდვილად, რომელსაც ახლა ეკრანზე ხედავდით, თუმცა ჩამოერთვალი მაინც უნდა გამოვყოთ იმ ქვეყნებისა, სადაც განსაკუთრებით იყო ზრდის მაჩვენებელი. მაგალითად, უზბეკეთის შემთხვევაში ამ ქვეყნიდან საქართველოში 217.1%-ით მეტი ვიზიტორი შემოვიდა. ისრაელიდან ზრდა იყო 122%-ზე მეტი, ყირგიზეთიდან 112%-ზე მეტი, ჩინეთის შემთხვევაში თითქმის 73%-იანი ზრდა ჰქონდა და საუდის არაბეთის შემთხვევაში დაახლოებით 72.7%. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოში ირანიდან ვიზიტორები 41%-ით არის შემცირებული. ამაზე ადრეც ვსაუბრობდით, მაგრამ ახლა კონკრეტულ რიცხვებს და კონკრეტულად იანვარს მივხედოთ. 2019 წლის იანვარში ქვეყანაში 8424 ირანელმა ვიზიტორმა გადმოკვეთა საზღვარი, რაც 2018 წელთან შედარებით არის 41.2%-ით ნაკლები. ვიზიტორთა ნაკადის შემცირება შესაძლოა სხვა მიზეზებთან ერთად ირანის მიერ საკუთარი მოქალაქეებისათვის საქართველოში მოგზაურობისაგან თავის შეკავების შესახებ გაკეთებულ თქვენთვის კარგად ცნობილ განცხადებას უკავშირდებოდეს. 2018 დეკემბერში ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ მაინც შეგახსენებთ, რომ საქართველოს მიერ ირანის ასობით მოქალაქის საზღვრიდან გაბრუნებასთან დაკავშირებით გამოთქვა შეშფოთება, რასაც შემდგომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის და ირანის ელჩის შეხვედრაც მოყვა, რომელზეც გადაწყდა, რომ საიმიგრაციო საკითხებში ორი ქვეყანა კიდევ უფრო მჭიდრო პარტნიორობას დაიწყებდა. ჯერ ველოდებით და ეფექტებიც ალბათ იქნება სტატისტიკაზე ასახული. 2018 დეკემბერშივე ამავე მონაცემებით საქართველოს საზღვრიდან ყველაზე მეტი ისევ ირანელი გააბრუნეს. ჯამში 2018-ის განმავლობაში საქართველოში შემოსვლაზე ირანის ისლამური რესპუბლიკის 3098 მოქალაქეს უთხრეს უარი. ირანთან ერთად შემცირებულია ვიზიტორთა ნაკადი თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან. კლების მიუხედავად, სხვათა შორის აღვნიშნე კიდეც დეadline-ებში, რომ ყველაზე მეტი ვიზიტორი მაინც აზერბაიჯანიდან ყავდა ამ წლის დასაწყისში. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ტურისტებია, მნიშვნელოვანია კიდევ ბევრი სხვა მასალა, რომელიც Forbes-ში მოამზადა ნინო კვინტრაძის დახმარებით, ალბათ დაგაინტერესებთ იმისათვის, რომ ეკონომიკის წინსვლის მთავარი კრიტერიუმები გავიგოთ და რეგიონსაც გადავხედოთ, რომელზეც მნიშვნელოვნად ვართ დამოკიდებული. საქართველოს ეკონომიკა თურქეთზე და იქ მიმდინარე პროცესებზე ცხადია დამოკიდებულია. ეროვნული ბანკი კი თავის გამოქვეყნებულ მონაცემებში აღნიშნავს, რომ ბოლო დროს განვითარებული უარყოფითი მოვლენებიდან გამომდინარე თურქეთიდან კვლავ შემცირდა სავაჭრო და სხვა ფინანსური შემოსავლები. 2018 წლის აგვისტოს სავალუტო კრიზისის შემდეგ თურქეთის ეკონომიკა მესამე კვარტალში მნიშვნელოვნად არის შემცირებული, რასაც თან დაერთო უარყოფითი სამომხმარებლო და ბიზნეს განწყობა. მსგავსი ტენდენციები იყო მეოთხე კვარტალშიც. შემცირებულია როგორც კერძო მოხმარება, ასევე ინვესტიციები. წლიური ინფლაცია დეკემბერში აქ შემცირდა, თუმცა მაინც საკმაოდ მაღალი იყო 20.3%, რაც დაახლოებით 5%-ით დაბალი არის სექტემბრის მაჩვენებელზე, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ, რომ ინფლაციის შემთხვევაში 20% საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. მსოფლიო ბანკის პროგნოზით თურქეთში შენარჩუნდება საშუალოვადიან პერიოდში არსებული გამოწვევები, რის გამოც რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2018 წელს 3.9% იყო, 2019-ში კი 1.6%-ით განისაზღვრა. ინფლაციას რაც შეეხება იმავე პროგნოზით 2019-ში ინფლაცია დაახლოებით 15-16%-ის ფარგლებში დაფიქსირდება. დადებითი დინამიკა გრძელდება უკრაინის ეკონომიკური აქტივობის გაჯანსაღების პროცესში, შიდა მოთხოვნა სწრაფი ტემპებით იზრდება, რაც ძირითადად განპირობებული არის შრომის ბაზრის გაუმჯობესების შედეგად გაზრდილი სამომხმარებლო დანახარჯებით და გაზრდილი ფულადი გზავნილებით. ზრდის ტემპებს ოდნავ ექსპორტის შემცირებული მოცულობა ამცირებს ამ შემთხვევაში. მიუხედავად დადებითი ტენდენციებისა, რთული გეოპოლიტიკური ვითარების გამო მსოფლიო ბანკის შეფასება 2018 წელს უკრაინის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდისთვის იყო
3.9% და 2019-ში, როგორც ეკრანზე ხედავთ, განისაზღვრა 2.9%-ით. წლიური ინფლაციას რაც შეეხება, აქ დეკემბერში საკმაოდ მაღალი ინფლაციის მაჩვენებელი იყო 9.8% და როგორც IMF-ი ვარაუდობს, 2019-ში უკრაინაში ინფლაცია იქნება 7.3%. რუსეთის ეკონომიურ ზას რაც შეეხება, მესამე კვარტალში გასულ წელს, რა თქმა უნდა, 1.9% ზრდა აჩვენა ამ ქვეყანამ, მოსაოდნელზე მაღალი იყო, უნდა ვთქვათ, მიუხედავად ამისა, განჯასახების პროცესი ძალიან ნელი ტემპით მიმდინარეობს, რაც რუბლის გაუფასურებით არის განპირობებული, გაზრდილი DGG-ს გამო კერძო მოხმარების შემცირებული დინამიკა ფიქსირდება და სასოფლო-სამეურნეო სექტორის შესუსტებული აქტივობა. ყველა უბედურებასთან ერთად, არც ეკონომიკაში რო უხინთ, ესეც არ არის მე მგონი სიახლე. რთულ ვითარებას ასევე ნავთობის ფაზების საგრძნობი შემცირება დაემატა, თუმცა ეს ნაწილობრივ დაბალანსებული აღმოჩნდა რუსეთ ოპეკის შეთანხმებით ნავთობის მოპოვების შეკვეცის შესახებ, რამაც ფასების ზრდა უნდა განაპირობოს და გარკვეულწილად ზრდა იყო კიდეც. წლიური ინფლაცია კი გაიზარდა და 2.9% შეადგინა, რაც შეეხება დადებით მხარეებს, თუ რამე შეგვიძლია ვიპოვოთ ამ ქვეყანაში, რამდენიმე რუსული კომპანიისათვის სანქციების მოხსნას განიხილავს შეერთებული შტატები, სავალუტო ფონდის შეფასებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2019 წელს ამ ქვეყანაში 1.6% იქნება, ინფლაცია კი 5%-იან მაჩვენებელს უმიზნებს. სომხეთის ეკონომიკური ზრდა კი 2018 წლის მესამე კვარტალში შემცირდა და 2.7% შეადგინა. მიუხედავად ამისა, სტაბილური ფულადი გზავნილები რუსეთიდან არის შერბილებული, მონეტარული პოლიტიკა კი ეკონომიკას დადებით მუხტს აძლევს. მსოფლიო ბანკის შეფასებით, 2018 წელს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 5.3%, 2019-ში კი 4.3%-ით განისაზღვრება. ინფლაცია აქ სავარაუდოდ 4%-ის ფარგლებში უნდა იყოს. აზერბაიჯანის ეკონომიკა ზომიერ გაჯანსაღებას განაგრძობს, რაც გამოწვეულია მზარდი ფისკალური დანახარჯებითა და არასანავთობო სექტორის მაღალი აქტივობით. მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანი დიდწილად დამოკიდებული არის ასევე ნავთობის სექტორზე, რუსეთ ოპეკის მიერ გამოშვების შეკვეცამ ნაწილობრივ დააბალანსა ნავთობის ფასების შემცირების ეფექტი. მსოფლიო ბანკის პროგნოზის მიხედვით, მთლიანი შიდა პროდუქტის წლიური ზრდა 2018 წელს 1.1% იყო მსოფლიოს მასშტაბით და 2019-ში 3.6% იქნება. რაც შეეხება ინფლაციას, დეკემბერში წლიურმა ინფლაციამ 2.3% შეადგინა და 2019-ის პროგნოზით 3.3%-იან ავარაუდები. ეკონომიკური ზრდის შენელება ევროზონის ქვეყნებში ძირითადად გაუარესებულმა სამომხმარებლო განწყობამ და ექსპორტის ზრდის ტემპების შენელებამ განაპირობა. ამასთანავე ფინანსურ ბაზრებზე უარყოფითი მოლოდინები ქმნის ეგრეთ წოდებული ბრექსიტის ირგვლივ არსებული გაურკვევლობის შედეგებს. ბოლო შეფასებით ევროზონის 2018 წლის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი სავალუტო ფონდით იყო 1.8%-ამდე შემცირებული და 2019-ში ამბობენ, რომ იქნება 1.6%. 2018-ის მესამე კვარტალში გლობალური ეკონომიკური ზრდა არის შენელებული და სავალუტო ფონდის შეფასებით წლიური ზრდა იქნება 3.7%-ით. იმავე პროგნოზის თანახმად კი 2019 წელს მსოფლიო ეკონომიკის ზრდა კიდევ უფრო შემცირდება 3.9%-ამდე. ბოლო პერიოდში მაღალი ეკონომიკური აქტივობა ფიქსირდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა IMF-ის შეფასებით შტატების ეკონომიკური ზრდა 2018 წლისათვის 2.9%-ით განისაზღვრა და 2019 წლის პროგნოზი 2.9%-ია, რაც წინა პროგნოზთან შედარებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაბალი მაჩვენებელია. ამასობაში 2018 წლის მეოთხე კვარტალში ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი წინა კვარტალთან შედარებით ამერიკული დოლარის მიმართ 5.7%-ით და ევროსთან მიმართებით 3.8%-ით გაუფასურდა. ლარი რუსულ რუბლთან და თურქულ ლირასთან მიმართებაშიც გაუფასურებულია შესაბამისად 4.2%-ით და 7%-ით. ეროვნული ბანკის მონაცემებით ამავე პერიოდში ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი კვარტალურად
ნომინალურად 4,7%-ით გაუფასურდა და წლიურად კი 8%-ით გამყარდა. ამავე პერიოდში რეალური გაცვლითი ეფექტური კურსი კვარტალურად 5,5%-იან გაუფასურებას აჩვენებდა, წლიურ ჭრილში კი 3,2%-იან გამყარებას. რაც შეეხება წლიურ ცვლილებებს, 2018 წლის მეოთხე კვარტალში ლარის კურსი წლიურად რუბლთან არის გამყარებული, ევროსთან და თურქულ ლირასთან, ასევე დოლართან მიმართებაში კი 2,1%-ით გაუფასურება აჩვენა. სავალუტო სფეროს ახლა ცოტათი უნდა გავცდეთ, თუმცა არც ეს ამბავი აისახება ნაკლები ეფექტით თითოეული ჩვენგანის ჯიბეზე. ჯანდაცვის და მედიკამენტების საკითხს გულისხმობ. ფასებთან ერთად კვალიფიციურ სამედიცინო მომსახურებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში და ეს რეალური გამოწვევა კიდევ ერთი საკითხისათვის თვითმკურნალობაზე ვსაუბრობ, ინტერნეტ კვლევების სანდოობას, ჩვენი დაგუგლოს და შესაბამის რეცეპტების მიღებას. სამედიცინო სტატიები სოციალურ ქსელებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და კითხვადი მიმართულებაა საქართველოშიც და მთელ მსოფლიოში. სწორედ ამიტომ მეცნიერებმა გასული წლის 100 ყველაზე პოპულარული სამედიცინო სტატია შეისწავლეს, რომელიც ისეთ სააგენტოებს ეკუთვნოდა, ისეთ ავტორიტეტულ სააგენტოებს ეკუთვნოდა, როგორიც არის მაგალითად Time, Daily Mail, New Science, CNN და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ ყოველი 10 ყველაზე პოპულარული სტატიის 3/4 კითხულს შეცდომას ეუბნება. ან სრულ ინფორმაცია შეიცავს უბრალოდ ეს სტატია. მეცნიერები ამბობენ, რომ კონტექსტი ხშირად სტატიაში ინფორმაციის ნაკლებობა, გარდა ამისა გაზვიადებულია ან უბრალოდ არასწორ კვლევაზე არის დაფუძნებული. Guardian-ის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სტატია, რომელიც 469,000 ადამიანმა გააზიარა და არწმუნებული ვარ, რომ ქართულადაც იყო ნათარგმნი და ჩვენთანაც მოივლიდა ყველა კედელს სოციალურ ქსელში, ყველა ფორმით. აღმოჩნდა, რომ არაზუსტია და პოტენციურად დამაზიანებელ და უბრალოდ არასწორ ინფორმაციას შეიცავს. Fast Company-ის მიხედვით ჯამში top 10 სტატია 2,100,000-მა ადამიანმა გააზიარა. ეგრეთ წოდებული fake news-ები მედიცინაშიც დიდი გამოწვევაა და ჯობია სოციალურ ქსელებში აჟიოტაჟის სხვა მიზეზები ვეძებოთ ხოლმე. თან ეგეც არ გვიჭირს ბოლოს და ბოლოს თან სულ მალე პრაქტიკულად ყველანაირი ემოციის სიმბოლოებით გამოსახვის შესაძლებლობა იქნება. ასეულობით ეგრეთ წოდებულ smiley-ს კიდევ ახალი გრაფიკული გამოსახულებები უნდა დაემატოს. Emojipedia, რომელიც ემოციის გამოსახატად Unicode-ის სტანდარტით გამოსახულებებს ქმნის, ემოჯის მორიგი ნაკრები გამოუშვა, აგერ ეკრანზეც ხედავთ და როგორც ჩანს 2019 წლიდან კიდევ 230 ახალი ემოჯი იქნება ხელმისაწვდომი. გამოსახულებების პრეზენტაციისათვის Emojipedia-მ შექმნა ვიდეო რგოლით, სადაც ყველა ემოჯის ნახვა შესაძლებელი იქნება. საინტერესო გამოსახულებებით თუ კომენტარებით ნებისმიერ დროს ღია ვართ თქვენი გამოხმაურებებისათვის ჩვენს Facebook გვერდზე და web გვერდზე BMG, რომელზეც მუდმივად განახლებულ ამბებს ნახავთ და ჩვენი ბიზნეს სიახლეების სკოლაში მთავარი ნაწილიც და მთავარი წყაროც სწორედ ეს web გვერდი არის ხოლმე, მაგრამ ემოციებს მაინც ვერ შევეშვები. დილიდან ვფიქრობ, რანაირი სმაილით ან რა შინაარსით შეიძლება გავაზიაროთ ჩემი სოციალური ქსელის მეგობრებისათვის ამბავი, რომელიც ჯერ საქმიანი დილის მაყურებელს უნდა ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალ, ამბის გამოტოვება უბრალოდ არ შეიძლება. არც მეტი, არც ნაკლები თეთრ სახში გამართული შეხვედრის ამბავი მაქვს თქვენთვის გარდაულად მოსაყვანი. დონალდ ტრამპმა ხელი $50 მილიონ ქალთა გლობალური განვითარებისა და წარმატების ინიციატივას მოაწერა. ყოველ დალბაში ბევრი ხელმოწერა ხდება ხოლმე, ბევრ დოკუმენტს აფორმებენ, მაგრამ მნიშვნელოვანი ეკრანზე დაინახავთ ეს შეხვედრა რატომ არის ჩვენთვის. დიდი არაფერი ამბავი იქნებოდა, რომ არა კადრი, რომელშიც საქმიანი დილის მაყურებელი ჩვენს პარტნიორს, მეგობარს და სუპერნინო ზამბახიძეს უბრალოდ ამოიცნობს. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ოვალურ კაბინეტში, როგორც 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის გრანტის მიღები ისე მოხდა და ეს მოხდა იმ პროექტით, რომლის ავტორიც პრეზიდენტის მრჩეველი და მისი შვილი ივანკა ტრამპია, შტატების სახელმწიფო ვაჭრობისა და ხაზინის მდივნებთან და რამდენიმე ქვეყნის წარმატებულ ქალთან ერთად, რომელთა შორისაც არის სწორედ საქართველოს ფერმერთა ასოციაციის პრეზიდენტი. როგორც შეცვალა ამერიკულმა გრანტმა ნინოს ცხოვრება, ამის შესახებ მან თავად ტრამპს გაუზიარა ამ საზეიმო ცერემონიალისას ინფორმაცია. მადლობა გადაუხადა შტატების პრეზიდენტს ამერიკა-საქართველოს ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავებისათვის და მისივე განმარტებით ახალი ინიციატივა მოიცავს ფინანსებზე ხელმისაწვდომობას, განათლებას, კანონმდებლობის
მოთხოვნების შეცვლას და ადვოკატირებას. მის კომენტარს კიდევ უფრო ჩაშლილად, დეტალურად და ბევრ საინტერესო ინფორმაციას სწორედ ამ ხელმოწერასთან და მასთან დაკავშირებით, ართახის განკარგვის უფლებასთან და შესაძლებლობასთან დაკავშირებით ჩვენი მაყურებელი საქმის კურსის ეთერში BMG-ს მკითხველი და ასე შემდეგ. ყველა დარწმუნებული ვარ დეტალურად მოისმენს, თუმცა ამ ხელმოწერის და ოლურ კაბინეტში გამართული შეხვედრის მიღმა იყო კიდევ ძალიან საინტერესო აქტივობების შეხვედრები და დარწმუნებული ვარ, რომ BMG-ს ერთგული მაყურებელი ნინოსგან პირადად კიდევ ძალიან ბევრ დეტალს მოისმენს. მოკლედ, წარმატებები მინდა უსურვო ნინოს და მადლობა ასეთი კარგი ინფორმაციისათვის და საინტერესო დღის დასაწყისისათვის, რომელიც იმედი მაქვს, რომ ყველასთვის გადამდები აღმოჩნდება. წარმატებები მას და საქართველოს, რა თქმა უნდა, ქალებს განსაკუთრებით ამ ყველაფერთან ერთად.